მოგესალმებით ჯგუფის მაყურებლებო. დღეს ჩვენ გადავღებთ ტანკებულ ლავეს. აბა წავიდა. ვართ აი ეგ რელსა არის და რელსას ვითამაშები. არ ვიცი თორე დავიყენებდი ხლა. არ მინდა რომ დავიყენო რა. და რანკზე გადავდივარ და მინდოდა რომ ვიდეოში გადამიღო რა, რა რო რანკზე გადავიდოდი და გადამიღო. აბა აქ რომ მინდა 60 ქულა და გადავალ რა, უფრო ცოტა. ნუ ტვინზი მიყენია სამწუხაროდ, თორე დავიყენებდი, მაგრამ აღარ მინდა რა. დაიცა, ცოტა რა შევეცდები. დაიცა, აი, ოპა, რა მოხდა? არ ვიცი, აი, ისევ გამოძრავდა. წავიდე, აბა. ეხლა მაინც ქულები გვჭირდება და ერთი ფლაგი რო გავიტანოთ, 10 მაინც იქნება და ტანკს ცვლის? თუ ტვინს დაიყენებს, ბაზარი არ არის. თუ არ და რა ვქნა აბა ახლა მე? ქოთოყვიროდი. აუ, გადავრჩი, სად გადავრჩი, იცით? აუ, ეს ამოყირავებული აგდია რა. ჯერჯერობით. ჯერჯერობით არ გადავალ და დავიდე, აბა, მედია რა. აუ, იმედია რა. ნუ ამას ვითამაშები ცოტა ხანი. მაინც იმედია რომ ეს წესიერი, ანუ არაფერს არ იცვლის და ყავდეს მაშინ. კარგით, ეხლა მალე დავაი, აბა, ფლაგს გამოიტანს. კარგით, არა უშავს, ფლაგს თუ გამოიტანს, კარგი, მაშინ გამოიტანს, მაგათ ჯობია, მაგათ რა ჯობია. წავიდე, აბა. გამოიტანე ფლაგს, საიდან გამოაქვს ეგ არის მთავარ და არა, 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 არ გაიტანო, არ გაიტანო. აი, გადავედი რანგზე. ოპა, კუბი, ერთ კუბზე გადავედი და 25000 კრისტალი მომცა, ძალიან კარგი. სხვათა შორის, ვაი, ვასპი ფაიერი ვიყიდო, აბა დაწერეთ კომენტარებში. ბოდიშს გიხდით ცოტა ლაგავს, ოდნავ მე მგონი მაინც ლაგავს, არ ვიცი. თუ ლაგავს ვიდეოში, რავი, ჩემთან არ ლაგავს, მაგრამ რავი, არ ლაგავს და რა ვიცი, იმედია არ ლაგავს ვიდეოშიც რა. და ბოდიშს გიხდით თუ ლაგავს რა. იმედია არ გავა ეს ვიღაც ბიჭი, ბრატი, ნუ იმედია არ გავა და ცოტა ხანი კიდე რო ვითამაშო რა. აი, რელსა რატო გიყენია ერთი? რა ვქნა, ანუ მე დაიყენე რაღაც ოფიცერულად კარგს იყენებს უეჭველი რომ ნუ მე რომ მიყენია რა, აი, კარგი რა, კარგია. თუ დაიყენებ ანუ fires ჩემთვის არ მნიშვნელობა არ იქნება რა. ხო ვითამაშობ და ეგ არის რა. მოდი აბა, მოდი, მოდი რა დაიყენება. მოდი, მოდი, მოდი აბა, მინას აქ დაუდებ. მინები მაქვს და ნუ ვიდეოში კი არა, იქნება save gold-ი. თუ ეს ვიდეო, აუ, ერთ 15-20 ლაიქზე, save gold-იც იქნება ვიდეო save gold-ზე და ანუ იქნება save gold-ი რა მოკლედ. ვიკინგი დაიყენა, lol, nice. აი, ვიკინგი რაში გაწყობს არ ვიცი რა. აი, ძალიან ნუბია. ბრონიც ქონია, ბრატ. აი, საღოლ, ბრატ, კარგად თამაშობს. მაგრამ აი ვიკინგი ფაიერი რო დაიყენა, ნუ მე ფაიერი მყავს M0 და იმიტომ, ნუ იმიტომ მინდოდა რა, ნუ არ გავიჩითები. აუ, ავაცილე? გავარტყი. დავაი, ვითომ ჩავხტი იქიდან და ეხლა მოვდივარ აქედან დ დ დ დ დ დ ასეთ ეს კოხტად, კოხტად, კოხტად ფლაგს დავაგდებინებ. აი ეს ლამაზად, კოხტად, ლამაზად აი ეს ბრონზს გავინერო. ოპა. ნუ, save gold-ი იქნება და არ გამოტოვოთ რა save gold-ი თუ გაინტერესებთ save gold-ი, არ გამოტოვოთ. ერთი save gold-ი იქნება და არ ვიცი რამდენი წუთიანი გამოვა, იმიტომ რომ ანუ იმედია ბევრი ხნიანი გამოვა. Save gold-ი და მოგიწევთ უეჭველი და დავით დამატება თუ დაგჭირდათ ანუ დამატება თუ გინდათ ვინმეს რომ მე დაგიმატოთ და save gold-ში იყოთ. ოპა, აი ფაიერი რა, საღოლ. ანუ ფაიერი არის არასწორობა. ბაზარი არა, მე ტვინზი მიყენია, ანუ სწორია რა. იყოს რა, იყოს. იყოს, იყოს კაცო. არა, იყოს ბრატ. ანუ ის არის არასწორობა. ბაზარი არა, ფაიერი. ანუ მე ემერთები და ბაზარი არ არის რა. იმედია ეხლა. დავაი, ჩამოვა, ჩამო ბიჭო. ვიკემპერებ ჩემთან და ვეღარ, ანუ ფლაგს ვერ გაიტან შანსი არ აქვს, იმიტომ რომ თუ მოიხო და აუ, გაიჩით, გადი, გადი იქით, გადი. აუ, ცუდად დახტა და იმიტომ მოდი იყოს ეს. ნუ ეხლა გოლდი დაიწეროს, ხა ძალიან კარგი იქნება. ნუ იყოს ეს, მე არაფერს დაუშავებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ. აქ ნუ თუ არ იცით delete რაც არის, მაშინვე წავალ, ფლაგს მოვიტან, ქულებს ასე ავაგროვ და მედი არ იცი delete. არა, არა, იცი, ნუ დადგა რა ჩვეულებრივ თანაგრე ვიზამდი მეც, მაგრამ ესე არა რა. მოვიკლავდი თავს, იმიტომ რომ შეიძლება ჩემ ბაზაში წავიდეს რა, ეს უნდა იფიქრო რა, მაგრამ არა უშავს. წეღან მომკლა ერთხელ. ნუ ტვინზი ძალიან კაი სასროლია ჩემი აზრით რა. ნარები მაქვს და იმედოობებ თორე შეიძლება მომიგოს, იმიტომ რომ ფაიერი ყავს და ფაიერი კარგი სასროლია ჩემი აზრით. მაგრამ მაინც ჩემ ბიჭო. აა ეს ერთს ბრატ ანუ ერთ ანუ ვიღაცა მიწვევს, იმიტომ რომ სტრიმი აქვთ რა. ხო და მინდოდა წეღან ერთად მეთამაშა, მაგრამ ანუ გადავიფიქრე რა. აბა წავიდა მედია. მედია თუ ცუდი ხმები, ანუ რამე ხმა ისმის რა, ჩემ ანუ სხვა რაღაცების ბოდიში გიხდით, მაგრამ არა მგონია რომ ისმოდეს რა. კაი, აბა გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. ვა, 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 ფაიერი რა შვები? აქ არ არის ფაიერი, თუ არის, არის, არის. იქნება ბიჭო. აა, ფლაგი ამოიტანა საღოლ. მე სანამ გავერთი აქ. და სანამ მოვიტანდი, მე ერთ ნაღმზე აფეთქდა და მეორეზეც გადახტა და გადმოხტა. ოპა, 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 რა მაგარი ტიპი ხარ, ბრატ. ძალიან მაგარი ტიპია, ნახე ნარევს და მე არა მომკლავს, უეჭველი მომკლავს, იმიტომ რომ ტვინზი თავის თავს ანუ არა უშავს რა. კაი, არა უშავს ერთი. პუებიც არ მაქვს, დიდად ნარები არ მაქვს, ნუ ანუ ის არ გეგონოთ რომ ვიდეოსთვის ვიყიდე ნარები, მაგრამ არა მგონია რომ ასეთ რაღაცისთვის გეგონოს რა, ესე ნუ კაია რა. მოდი, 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 სად ხარ, სად ხარ, სად ხარ? თვითონ მქონდა რა მომცა ეს ნარები რა. ნუ ავაგროვებ, მქონდა ბევრი ნარა მქონდა, ჰპ-ს მქონდა, მაგრამ აი ნუ დამეხარჯა რა, მას თქმა ვხედავთ. ოპა, აი ეპიკურად რა. ანუ გოლდი ცუდ დაეწე რა. ჩემი აზრით მიავახე. მაგრამ დიდად გაიწიე. აი მიდი, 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 მიდი. ოპა, არა, არა, ეს შანსი. ანუ თუ გამასწრო, ფლაგს ამოიღებს და მოვკლა. კაია რა, ბრო. ნუ მართლა კარგია რა. ეხლა რომ გოლდი დაეწეროს, ჩემი იქნება უეჭველი, იმიტომ რომ ანუ ბრონი და რაღაცები თუ იქნება, მაგას მაინც მე მოვკლავ, იმიტომ რომ ტვინზის შორიდან ვისვრი და ჩემი აზრით შორსასროლად არის ძალიან კარგი რა ტვინზი და იმიტომ თორე აბა what the fuck და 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 აუ, საიდან გაიქცა ნახე? ესე რომ გამოვიდეს, დარხეული აქვს ბრო. აი, რატო გამოხვედი, ანუ არ გირჩევდი, მაგრამ არა უშავს. მოდი არ გავნარავ. იმიტომ რომ ტყუილ აღარ დავიხარჯავ, იმიტომ რომ გავრბივარ რა. იმიტომ რომ რა? იმიტომ რომ მოდი აბა, სკილ. აა, მოდი, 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 მოდი. ბიჭო, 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 ბიჭო. აა, ერთ წუთი რაღაც უნდა გავაჩალიჩო. თუ აქეთ მოიხედება, მე აი ეგ არის რაღაცა გდია, ბრო, ფლაგიო. აი ხლა ფლაგზე თუ არ წამოხვედი, შენ თავს გაგიტეხავ. აა, გავიცით, გავიცით. ეხლა უყურეთ. უყურეთ, უყურეთ, ბრატ, რა მაგარი ვიღაცა ვარ და აქ არა, აღარ ნუ არ გავნარავ. ფლაგი ვითომ დაინახ და უყურეთ, ოპა. ლოლ. ხო მაგარია, ბრო? ნუ ასე ვჩალიჩებდი ხალხს თურმე გაიგე და მაგარია რა, მიყვარს რა, მიყვარს რა ეგეთ სკილურები და აუ ეხლა ვსო რა, ეხლა ვსო, ვსო. ანუ ვერ მომკლავ და ანუ ჯობია რომ დავნებდე. გადი, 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 ბიჭო, ბიჭო. ძალიან გათამამდა. ეხლა გოლდი დაეწეროს, არ ვიცი რა დიდად თუ ავიღებ, იმიტომ რომ ხო რა, არა მგონია რომ გოლდი აქ არ დაეწერება, იმიტომ რომ ნარები, ანუ ნარები კი ღრია. რავი, ნახოთ აბა. მოდი აბა, დავდოთ. დავდე ერთი და კარგით აბა. <coughs> უნდა დაგემშვიდობოთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქე, დააკომენტარე და გამოწერეთ ჩვენი არხი. და აუცილებლად ავიდეს ეს ვიდეო ან 20 ლაიქზე ან 15 ლაიქზე მეტი და სეივ გოლდიც იქნება. კარგად.